როგორ გამოიყენება რელიგია გეოპოლიტიკური თამაშების იარაღად კონკრეტულად ჩვენ მიმართებაში და ჩვენს რეგიონში? უკრაინელები კვდებიან ამ ომში, ისევ რუსები კვდებიან ამ ომში და როგორ შეიძლება საღვთო ომი იყოს ქრისტიან ხალხებს შორის, საერთო ქრისტეს გარშემო რანაირად შეიძლება საღვთო ომი უწოდოთ. თუ მსოფლიო საპატრიარქოსა და კათოლიკურ ეკლესიას შორის მოხდა გარკვეული ტიპის შეთანხმებები, როგორ ხედავ შენ რუსეთი ამ შეთანხმებებს მიყვება, თუ რუსეთი შეეცდება დამოუკიდებელი რაღაც ცალკე ანკლავი ან რაღაც ჯგუფი გააკეთოს? ვინ გადაღება ეს ფრესკები? კომუნისტებმა კი არ გადაღებეს ყველაფერი და კომუნისტებმა კი არ აკრძალეს ქართული წირვა-ლოცვა და კომუნისტებმა კი არ აკრძალეს ქართულად წირვა და გალობა ტაძრებში, ხო? ეს ხო რუსებმა დაიწყეს ყველაფერი.